რამდენიმე დღეში ამოქმედდება უიზომიმოსვლის რეჟიმი. ჩვენ მხარეს არის სახი აზრი. დამეწვა ყველაფერი, რაც კი გამაჩნდა. ათათობით ხალხის მაღაზიაა დამთვარი. დაახლოებით 200 მეტრში არის ოკუპირებული საზღვარი. სულ ახალი კეტები და თესლი შავი ზედა. არავინ არ ელოდა ამ ხელა გამოხმაურებას. Vera Chemisma. Make sure you come to the show tonight to support my brother Martin Garrix. და 3 წლის ასაკში ივიბერიკაშვილი გარდაიცვალა. სახში გარდაცვლილი პოეტი. 86 წლის ასაკში გარდაიცვალა ქართველი პოეტი ჯანსუხ ჩარკვიანი. დიმა ჯაიანი 67 წლის ასაკში გარდაიცვალა. დადგენილ იქნა, რომ ლიკვიდირებული პირებიდან ერთ-ერთი აჰმედ ჩატაევია. არა კონსტიტუციურად იქნეს ცნობილი ის ნორმატიული შინაარსი, რომელიც ითვალისწინებს სისხლის ამართლებრივ პასუხისმგებლობას ნარკოტიკული საშუალება მარიხუანის მოხმარებას. მოსა პატრიო დადგენილია მიტროპოლიტი შიო მუჯიჟი. უგავამოა სუსტეს განსაცდელი კელით. ბოსტანში გაგორებული კომბოსტოც გემოცნებაში უფასოა ეს საშუალება. Sorry, Mara, this is true. ორი ერთი სკოლის მოსწავლეების გადარჩენა ექიმებმა ვერ შეძლეს. სოფლიო რეკორდი. კიდევ ერთხელ, კიდევ ერთი რეკორდი. საქართველოს ეს შენთვის არის, შენთვის.